განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენს წინა შეხვედრაზე რამდენიმე მოღვაწეს შევეხეთ. ბოლო გახლავთ პიერიუს ალექსანდრიელი, რომლის შესახებ განხილვა მხოლოდ შესავალით შემოფარგლეთ, მეტი დრო აღარ დაგვრჩა. კერძოდ ციტირება მოახდინეთ იერონიმესი. იერონიმე გვაუწყებდა პიერიუსის შესახებ შედარებით ამომწურავად. ეს სიტყვები მოიტანეთ, განვიხილეთ და ამით დავასრულეთ ჩვენი წინა შეხვედრა. აღნიშნავდით რა, რომ იერონიმეზე, დაყრდნობით იერონიმეს სიტყვების საფუძველზე, პიერიუსის სახით ჩვენს წინაშე იკვეთება მოღვაწე, რომელიც გამოირჩეოდა როგორც პრაქტიკული ცხოვრების წესით, უკიდურესი ასკეტიზმით, უპოვარებით, აბსოლუტური უპოვარებით, მეორე მხრივ თავისი ღრმა ფილოსოფიური განსწავლულობით, თეოლოგიური აზროვნების სიღრმით და ამ ორივე მხარის აი ასეთმა აღმატებულებამ განაპირობა პიერიუსისთვის იმ მაღალი ავტორიტეტის ჩამოყალიბება, რაც მას იერონიმეს მითითებით ჰქონდა თავის თანამედროვეთა შორის. ბოლო ინფორმაცია, რაზეც ჩვენ შევჩერდით და რასაც იერონიმე გვაუწყებს პიერიუსის შესახებ, გახდა ცნობა იმასთან დაკავშირებით, რომ დევნულების ჟამს პიერიუსი ალექსანდრიიდან რომში გადავიდა და იქ გაატარა მთელი თავისი დარჩენილი ცხოვრება. ამ ცნობებიდანვე დავიწყებთ ამჯერად განხილვას, იმიტომ რომ ეს ცნობა ერთჯერადი არ გახლავთ, ესე იგი მხოლოდ ამ შინაარსის ცნობა პიერიუსის ცხოვრების დამაბოლოებელი ნაწილის შესახებ ჩვენ არ გვაქვს. არის მეორე ცნობაც, რომ მან ალექსანდრიაში მარტვილობა დაითმინა და ეს ორივე ცნობა კონკრეტულად უწყებულია ფოტი პატრიარქისგან, რომელიც პიერიუსთან დაკავშირებით თავის ნაშრომში სახელწოდებით ბიბლიოთეკა აღნიშნავს. ზოგიერთების მიხედვით მან მარტვილობა დაითმინა დევნულების ჟამს, ზოგიერთების მიხედვით კი მან გაატარა დარჩენილი ცხოვრება რომში. კვლევართა მიხედვით ამ ორ ცნობას შორის შესაძლო არ იყოს წინააღმდეგობა, თუ ვიფიქრებდით და თუ დაუშვებდით, რომ მან მართლაც დაითმინა დევნულების ჟამს ალექსანდრიაში მარტვილობა, ოღონდ არა მარტვილობის იმ გაგებით, რომ იგი აღესრულა კიდეც მარტვილობის ჟამს. ჩვენ არაერთის ქონი ამასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ უადრეს ეპოქაში მარტვილობა ყოველთვის არ გულისხმობდა ფიზიკურ აღსრულებასაც, თუნდაც ლიონის მარტვილებზე როდესაც საუბარი ჰქონდა, რომლებიც სიცოცხლეშივე მარტვილებად იწოდებოდნენ იმ ტანჯვაწამების გადატანის გამო სარწმუნოებისთვის, რაც მათ ნებაყოფლობით იტვირთეს. აი ამგვარ მარტვილად თუ მივიჩნევთ ჩვენ პიერიუს და უეჭველია, რომ მას როგორც გამორჩეულ ღვთისმეტყველს და ცხოვრების წესითაც შეუდრეკელს, რაც აშკარად სახეზეა, აი ამგვარ პირს უეჭველად შეხვდებოდა ტანჯვაწამებანი, ის არ გაექცეოდა ტანჯვაწამებას და ამ გაგებით მარტვილურობა მისი, მოწამეობრიობა მისი ტრადიციაში, რა თქმა უნდა, შემორჩებოდა. მაგრამ როგორც ჩანს, იგი საკუთრივ მარტვილობის ჟამს არ აღსრულებულა, გადავიდა რომში და რომში განაგრძო მოღვაწეობა. აი ასე მიიჩნევა მკვლევართაგან და ამის ერთ-ერთ დასტურად ის ფაქტიც სახელდება, რომ მას განეკუთვნება, ესე იგი პიერიუსს განეკუთვნება პამფილი კესარიელის ცხოვრების დაწერა. პამფილი კესარიელის ჩვენ ანდრე ვახსენებდით, შევეხებით მოგვიანებით, წმინდა პამფილი კესარიელის ცხოვრების დაწერა, ხოლო პამფილი მარტვილობა დაითმინა 309 წელს. ეს პამფილი გახლავთ ევსები კესარიელის მასწავლებელი და პამფილი ცნობილია, რომ მარტვილობა 309 წელს დაითმინა, ესე იგი ამ დროისთვის და ამ დროის შემდეგ პიერიუსი კვლავაც ცოცხალია. ამიტომ ალექსანდრიაში მისი მარტვილურად აღსრულება მესამე საუკუნის მეორე ნახევარში ამ ფაქტითაც უკვე არ დასტურდება და მართლაც ისე უნდა ვიფიქროთ, რომ მან ტანჯვაწამება გადაიტანა, რაც მარტვილობად ითქმოდა, შემდეგ კი გადაინაცვლა რომში და იქ განაგრძო მოღვაწეობა. რაც შეეხება პიერიუსის შრომებს, ჩვენს მიერ მოტანილ ციტატაში იერონიმესგან ახსენებული იყო და ამაზე წინა საუბარში აღნიშნავდით სხვადასხვა შრომა, კონკრეტულად კი დასახელებული იყო იერონიმესგან თხზულება ოსე წინასწარმეტყველის შესახებ, თუმცა იგივე იერონიმე კვლავ ხაზს გაუსვამთ, მიუთითებს პიერიუსის დიდ რაოდენობაზე შრომებისა ყველანაირ საკითხთან დაკავშირებით. ასე ამბობს ზუსტად, ესე იგი იერონიმეს სიტყვასიტყვით, რომ ყველანაირ საკითხთან დაკავშირებით მისგან დატოვებული იყო დიდი რაოდენობა ნაშრომებისა. ამათგან ერთადერთია იერონიმეს მიერ მითითებული სახელით, როგორც უგვეთვით, ესაა წინასწარმეტყველო ოსეს შესახებ, რაც აი ეს შრომა იმავე იერონიმეს მიხედვით წაკითხული იყო აღდგომის წინა ღამეს, ღამის თევისას, ლიტანიობის ჟამს. თვით, როგორც ჩანს, ცხადია ავტორისგან, ესე იგი პიერიუსისგან, ალექსანდრიელი მღვდლისგან.
საკუთრივ ამ ძეგლს შეიძლება ესეც საინტერესო იყოს იერონიმე ლათინურენოვანი ღვთისმეტყველი უწოდებს ტრაქტატს, ტრაქტატუს ამბობს იგი, რაშიც როგორც ჩანს ეს პიროვნება ჰომილიას მოიასრებს. განსაკუთრებით ვრცლად პირიუსის შრომების შესახებ ჩვენ გვაუწყვის ფოტი პატრიარქი, რომლისთვისაც ცნობილი ყოფილა კერძოდ მისი 12 სიტყვა, პირიუსის 12 სიტყვა, რომელთა შორისაც ხადია იგი გულისხმობდა კიდეც და ცალკეც ახსენებს იერონიმესგანვე მითითებულ ძეგლს წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ. და ამ ნაშრომს ფოტი უწოდებს ჰომილიას. აქედან გამომდინარე, მკვლევარები ასკვნიან, რომ იერონიმესგან გამოყენებული ტერმინი ტრაქტატუს, ტრაქტატი, სწორედ ჰომილიის მნიშვნელობით უნდა ყოფილიყო ხმარებული ლათინურენოვან საეკლესიო ტრადიციაში. საკუთრივ ფოტი გვაუწყებს: წაიკითხეთ ხვდელ პიერიუსის სიტყვა, რომელმაც, ესე იგი გულისხმობდა პიერიუსი, როგორც ამბობენ, მარტვილობა დაითმინა თავის ძმა ისიდორესთან ერთად და იგი იყო მასწავლებელი მარტვილ პამფილისა, წინამძღვრობდა რა ალექსანდრიის კატეხიზმურ სკოლას. ეს ყველაფერი ფოტი პატრიარქის ინფორმაცია. მისი შრომების კრებული შეიცავს 12 სიტყვას, სტილი არის ნათელი, ბრწყინვალე და შეიძლება ასე ითქვას სპონტანური. ეს თვით ფოტის შეფასება გახლავთ, რა თქმა უნდა. მის სიტყვებში ვერ პოულობთ ვერც ზედმეტ გართულებებს, არამედ იღურება ყოველივე წყობრად, ტკბილად, დამამშვიდებლად. შრომა აღსანიშნია და ღირსშესანიშნავია თავისი არგუმენტირების სიმდიდრით. იგი შეიცავს ამავე დროს, და მას მინდა დაუკვირდეს მსმენელი ამ ნაწილს ფოტის სიტყვებისას, იგი, ესე იგი პიერიუსის შრომების კრებული წიგნი, შეიცავს მრავალ უცხო ელემენტს ეკლესიის თანამედროვე განწესებებთან მიმართებით, მაგრამ ეს სიუცხოე დღევანდელ წესებთან მიმართებით სიუცხოე იგულისხმება, ესე იგი ფოტი პატრიარქის დროინდელ წესებთან მიმართებით, შესაბამისობაში იქნებოდა ავტორის, ანუ პიერიუსის, თანამედროვე საეკლესიო წესებთან. რატომ გახლავთ ეს მონაკვეთი საყურადღებო? რომ საეკლესიო წესების გარეგანის სახე ცვალებადობას განიცდის, რომ ლიტურგიკული მხარე ფორმობრივად ერთ-ერთი ყველაზე ცვალებადი ნაწილია ეკლესიის ისტორიისა. ჩვენ ამაზე არაერთგზის აგვინიშნავს წერილობითაც, აურაცხელი ფაქტი მითითებული გვაქვს, თუმცა ბევრი იყო, რომელიც ამ კუთხით ჩვენ გვეპაექრებოდა. მიიჩნევდნენ, რომ ისევე უცვლელია და აბსოლუტურად ერთი და იგივე საეკლესიო ისტორია ფორმობრივად, როგორც თითქოს შინაარსობრივად. მაშინ როცა ეკლესიის ისტორია ურყევად სწამებს, რომ მხოლოდ შინაარსი აბსოლუტურად უცვალებელი, მას არც რა აღემატება, არც რა დააკლდება, ფორმობრივი გამოხატულებანი კი შინაარსის და შესაბამისად საუკუნეების მანძილზე ზოგჯერ ძალიან მკვეთრად იცვლება და ამის დამადასტურებელია თუნდაც 4 ლიტურგიის წესი, რომლებიც ერთიმეორისგან ტექსტობრივი თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვნად სხვაობენ. ამას არაერთგზის ამადასტურებს წმინდა მაქსიმე აღსარებელი, როდესაც ის კომენტარებს ურთავს წმინდა დიონისე არეპაგელის შრომას საეკლესიო მღვდელმთავრობის შესახებ, პირველ მეორე საუკუნეების საეკლესიო ვითარების გამომხატველს, ადარებს რა თავის ეპოქას, მე-7 საუკუნეს, მაქსიმეს გულისხმობთ და ამავეს ამბობს ამ შემთხვევაში ფოტი პატრიარქი მე-3 საუკუნის ავტორთან მიმართებით, მიუთითებს რა, რომ მის შრომაში ბევრი დღევანდელი საეკლესიო წესებისგან უცხო რამ წესია გამოხატული, მაგრამ ეს წესები იმ ძველი ეკლესიის, პიერიუსის თანამედროვე ეკლესიის წესებთან აბსოლუტურ შესაბამისობაში იქნებოდა. რაც შეეხება თეოლოგიურ მხარეს და თეოლოგიურ შეფასებას პიერიუსის მოღვაწეობისას, ამ მხრივ ფოტი პატრიარქი, როგორც თვითონ მისხალ განარჩევს ღირსება ნაკლოვანებებს და იგი კონკრეტულად გვაუწყებს: მამასთან და ძესთან დაკავშირებით პიერიუსის განცხადებები არის ორთოდოქსული, გარდა იმ ადგილისა, სადაც იგი ამტკიცებს მათთვის ორ არსებას და ორ ბუნებას. ესე იგი, აი ეს მხარეა ერთადერთი ხარვეზი საკუთრივ მამისა და ძის ჰიპოსტასთან შესახებ პიერიუსის მიერ გადმოცემულ მოძღვრებაში ამბობს ფოტი. მაგრამ ეს მხარეც, თუ როგორ არის ახსნილი ფოტისგან აი ეს ხარვეზი, ესეც უარესად საყურადღებო გახლავთ, რომ ტერმინოლოგიური ნაკლოვანებანი ზოგჯერ სახეზეა და ეს არ შეიძლება ყოველთვის გულისხმობდეს შინაარსობრივ ნაკლოვანებასაც. კერძოდ ფოტი მიუთითებს: პიერიუსი ამ ტერმინებს იგულისხმებს, ეგ არსება და ბუნება, იყენებს ჰიპოსტასთა მნიშვნელობით.
და არა იმ შინაარსით, რა შინაარსითაც ამავე ტერმინებს მოიხმობდა არიოსი. ესე იგი, ერთი და იგივე ტერმინი ბუნება, ცალკე მამისადმი და ცალკე ძისადმი, რომ მამას თავისი ბუნება აქვს და ძეს თავისი ბუნება, მკვეთრად არიანული მწვალებლობა. მაგრამ ფოტი მიუთითებს, რომ არიანული მწვალებლობა იმ შემთხვევაში ამ ორი ტერმინის ამ შინაარსით გამოყენება, როდესაც მართლაც ბუნებას გულისხმობთ ამ ტერმინში, ბერძნულ ტერმინში ფიუსის, ან და ბერძნულ ტერმინში უსია. თუ იმაში არსებობს, მაგრამ თუ ეს ტერმინები ჰიპოსტასის მნიშვნელობითა, პირის მნიშვნელობითა მოხმობილი, რაც სავსებით ბუნებრივია იმ დროისათვის, როდესაც პიერიუსი მოღვაწეობდა, იმ დრო ამ დროისათვის ტერმინი ჰიპოსტასი პიროვნული მნიშვნელობით საეკლესიო მოძღვრებაში ჯერ კიდევ დამკვიდრებული არ გახლდათ. მაშინ კი არა, მეოთხე საუკუნის 50-იან წლებიდან იწყება ტერმინ ჰიპოსტასის პირის მნიშვნელობით დამკვიდრება, როგორც ჩვენ ამაზე ქონდა საუბარი. აი ასეთ დროს ფოტი მიუთითებს, რომ პიერიუსთან ჩვენ გვხვდება კონკრეტულად მამისა და ძის ჰიპოსტასების მხრივ ტერმინ ბუნების გამოყენება, რომ მამას თავისი ბუნება აქვს და ძეს თავისი, არა თეოლოგიურ შეცდომასთან, არა შინაარსობრივ ცდომილებასთან, არამედ მხოლოდ და მხოლოდ ტერმინოლოგიურ ხარვესთან, რომ პიერიუსმა ჯერ კიდევ არის ეს ტერმინი ჰიპოსტასი და სწორედ ჰიპოსტასის მნიშვნელობით ხმარობს იგი ტერმინ ბუნებას და ტერმინ არსებას. ასე რომ, სადაც არ არის შენიშვნის და საყვედურის გამოთქმის აუცილებლობა, როგორც ხედავთ, ეკლესია, საეკლესიო მოღვაწეები იქ არასოდეს თვითმიზნურად, თუნდაც ერეტიკოსის მიმართ არავითარ საყვედურს არ გამოთქვამენ. აქაც ხედავთ, თუ როგორ დამაჯერებლად გაფანტავს იმ გაუგებრობას, რაც შეიძლებოდა პიერიუსთან დაკავშირებით აღმოცენებულიყო, როდესაც იგი ტერმინ ბუნებას ცალკე აკუთვნებს მამას და ცალკე აკუთვნებს ძეს. ვინმე დაუშვათ, თუ ერეტიკოსი იქნებოდა მოპაექრე, ყისვე გამოიყენებდა რა თქმა უნდა ამ ფაქტს და ისე, რომ არ განჭვრეთდა კონტექსტს, არ მოიძიებდა თუ რა შინაარსით ხმარობს ამ ტერმინს პიერიუსი, დაუყოვნებლივ მას ტრითეიზმის, არიანელობის და სხვა მსგავსი მწვალებლობების აღსარებლად წარმოაჩენდა. მაგრამ ფოტიუსი აცნობიერებს, რომ მთელ კონტექსტს და აშკარად გრძნობს რა, რომ პიერიუსი ამ მხრივ მამისა და ძის ჰიპოსტასთან მხრივ არანაირად მართმადებლურ მოძღვრებას არ ეწინააღმდეგება, შესაბამისად იმასაც დამაჯერებლად გვიცხადებს, რომ ტერმინი ბუნება მისგან გამოყენებულია არა მართლაც ბუნების მნიშვნელობით, ანუ იმ მნიშვნელობით, რა მნიშვნელობითაც ეს ტერმინი მოგვიანებით ხვდება, არამედ პირის, პიროვნების ჰიპოსტასის მნიშვნელობით. ასე რომ, აი ამ მხრივ ფოტიმ გაუგებრობა განფანტა, მაგრამ იქვე ხარვესაც მკვეთრად აღნიშნავს, რომ რაც შეეხება სულიწმინდის საკითხს, ამ მხრივ პიერიუსის შეხედულებები სახიფათოა და უხვთო. პირდაპირ აი ესეთ შეფასებას უკეთებს, რადგანაც იგი ამტკიცებს, რომ სულიწმინდის დიდება უფრო ნაკლებია მამისა და ძის დიდებაზე. ანუ ესე იგი, სუბორდინაციანიზმის მოძღვრება აქაც, ესე იგი, პიერიუსთანაც მკვეთრად სახესია. მასთან აგრეთვე, ესე იგი, პიერიუსთან აგრეთვე მიუთითებს ფოტი, გვხვდება ორიგენეს აბსურდული მოძღვრება, ასე აზრსმოკლებული მოძღვრება სულთა წინასწარ არსებობის შესახებ. ჩვენ ამ ცრუ მოძღვრებას ორიგენესაც დეტალურად გავეცანით, როდესაც ორიგენეს შესახებ გვქონდა მსჯელობა და იგივე ცნობილება, როგორც ხედავთ, სახეზე ყოფილა პიერიუსთანაც. ამის შემდეგ ფოტი ამბობს, თავის სიტყვაში აღდგომისა და წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ, ესე იგი სათაური ამ შემთხვევაში აღდგომისა და წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ, ავტორი საუბრობს მოსესგან გამოქანდაკებული ქერუბიმების და იაკობის სტელას შესახებ, რომელსაც თითქმის აცლის რეალურობის შინაარს. ფაქტობრივად ამითვთავრდება ფოტის უწყება. ჩვენთვის შესაძლოა ყურადღება მისაქცევი იყოს ის დასათაურება ერთ-ერთი ნაშრომისა, რაც ფოტისგან ასია წარმოდგენილი, აღდგომისა და წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ. ზემოთ ჩვენ ვნახეთ, რომ იერონიმეს უწყევით ეს შრომა თუ ეს ქადაგება წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ აღდგომის წინაღამის ღვთისმსახურებისას წარმოთქმულა პიერიუსისგან და როგორც ჩანს ეს სათაურშიც ყოფილა ზოგ ხელნაწერში, იმიტომ რომ ის ხელნაწერი, რომელთაც ფოტი სარგებლობდა, სწორედ ამ სათაურით შეიცავდა აღნიშნულ ძეგლს აღდგომისა და წინასწარმეტყველ ოსეს შესახებ. მიიჩნევა, რომ ეს უნდა ყოფილიყო ვრცელი ჰომილია და იგი განიხილავდა ოსე წინასწარმეტყველის წიგნის შესავალ ნაწილს. ეს აზრია მკვლევართა მიერ მიღებული, რადგანაც ისინი ეყნობიან კიდევ ერთ ინფორმაციას, მკვლევარები ეყნობიან კიდევ ერთ ინფორმაციას, რაც მომდინარეობს ფილიპე სიდელისგან, რომელიც ასევე გვაწვდის ცნობას პიერიუსის შესახებ და კონკრეტულად აღნიშნულ ნაშრომს ასე უწოდებს: ოსეს დასაწყისის შესახებ. ანუ პიერიუსის ამ შრომაში, როგორც ჩანს, განმარტებული იყო ოსე წინასწარმეტყველის შრომის მხოლოდ დასაწყისი ნაწილი.
ხოთაშურის იგივე ფილიპე სიდელი ახსენებს კიდევ სხვა სამ შრომას პიერიუსისას, რა ჩვენ სხვა წყაროებში ჩამოყალიბებულად არ ხვდება, კერძოდ ესა ლუკას სახარების შესახებ, რაც ნაწილობრივ ხოთაშურის ფოტი პატრიარქის მიერაც ახსენებული, ღვთის დედის შესახებ მეორე ნაშრომი და წმინდა პამფილის ცხოვრების შესახებ. ჩვენ ადრე აღნიშნეთ, რომ პამფილის ცხოვრება სწორედ პიერიუსმა, ესე იგი მისმა მოცხვარმა დაწერა. ის მასწავლებელი იყო პამფილი კესარიელისა. კვლევართ აზრით პირველი ორი, ესე იგი ლუკას სახარების შესახებ და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შესახებ, როგორც ჩანს, შედიოდა იმ 12 ჰომილიაში, რასაც ფოტი პატრიარქი ახსენებს. ხოლო რაც შეეხება მესამეს, ესე იგი წმინდა პამფილის ცხოვრებას, ეს ძეგლი, როგორც ჩანს, უნდა ყოფილიყო ხოტბა შესხმითი ხასიათის ძეგლი თავისი მოწაფისა, ესე იგი პიერიუსის მოწაფისა, პამფილი მარტვილისა. ეს გახლავთ თითქმის ყველა ის ცნობა, რაც ჩვენ პიერიუსის შესახებ დღეს მოგვეპოვება და კვლავ აღნიშნავთ, რომ იგი უნდა ყოფილიყო, გარდა იმისა, რომ იყო მღვდელი ალექსანდრიის ეკლესიისა, ამავე დროს წინამძღვარიც ალექსანდრიის კატეხიზმური სკოლისა. მომდევნო ავტორად, ქრონოლოგიურად მომდევნო ავტორად ალექსანდრიელთა შორის პატრისტიკაში განიხილება ისეთი დიდი მოღვაწე, ესეთი აღმატებული ავტორიტეტისა და ღირსების მქონე მოღვაწე, როგორც გახლდათ და როგორც გახლავთ წმინდა პეტრე ალექსანდრიელი, ბრწყინვალე მარტვილი, როგორც მას ეწოდება. იგი ალექსანდრიის ეპისკოპოსი ხდება დაახლოებით 300 წელს, როგორც ჩანს, მას შემდეგ, რაც ხანგრძლივად წინამძღვრობდა თავისი ქალაქის, ესე იგი ალექსანდრიის კატეხიზმურ სკოლას. ალბათ პეტრე ალექსანდრიელი მომდევნოა პიერიუსისა აღნიშნული სკოლის წინამძღვრად. როდესაც დიოკლეტიანეს, ცნობილი ამ დევნელი იმპერატორის დევნულებანი იყო აღძრული, მან დატოვა თავისი დიოცეზი, თავისი ეპარქია და მარტვილურად აღესრულა დაახლოებით 311 წელს. ევსები კესარიელი, კერძოდ, მას ძალიან აღმატებულ ქებადიდებას უძღვნის და აღნიშნავს. თეონას შემდეგ იგულისხმება თეონა ალექსანდრიელი ეპისკოპოსი, რომელიც ჩვენ უკვე ახსენეთ, თეონას შემდეგ, რომელიც 19 წელი აღასრულებდა თავის სახურებას, იგულისხმება საეპისკოპოსო მსახურებას, პეტრემ მიიღო ალექსანდრიელთა ეპისკოპოსობა. ისიც ასევე გამოირჩეოდა თავისი ცხოვრების წესით მთელი 12 წლის მანძილზე, დევნულებამდეც, დევნულების შემდეგაც, მარტვილობამდე და მთელი თავისი ცხოვრება მან წარმართა ძაფრი ასკეტური წესით. დევნულების 19 წელს მას თავი მოეკვეთა და იგი შეიმკო მარტვილის გვირგვინით. ამას ევსები კესარიელი გვაუწყებს ეგლისის ისტორიის მე-7 წიგნში. როდესაც პრობილებაში იყო პეტრე ალექსანდრიელი, ჩვენ ადრე უკვე ვისაუბრეთ ამის შესახებ, მისი პატიმრობით ისარგებლა ლიკოპოლისის ეპისკოპოსმა მელეტიმ, რომელმაც თავისი ეპისკოპოსობა განავრცო 4 სხვა ეპისკოპოსის ეპარქიაზე, რომლებიც იმ მომენტში, როგორც აღვნიშნეთ, დატყვევებულნი იყვნენ და მათ შორის ერთ-ერთი პეტრე ალექსანდრიელია. იმ სინოდზე, რომელსაც ალექსანდრიაში ჰქონდა ადგილი 305-306 წლებში, პეტრემ გადააყენა უზურპატორი, ამხილარა იგი ბევრ დანაშაულში და განსაკუთრებით ღმერთებისადმი მსხვერპლ შეწირვა, ესე იგულისხმება ანტიკური ღმერთები კერპებისადმი მსხვერპლ შეწირვაში. საპასუხოდ მელეტიმ აღძრა სქიზმა, განხეთქილება, რაც მის სახელს ატარებს სწორედ და რამაც საუკუნეების მანძილზე გასტანა მელეტის სქიზმამ. მან თავისი თავი, ასე ვთქვათ, მეწინამძღვრად წარმოაჩინა რიგორიზმისა და უმკაცრესი საეკლესიო ცხოვრების წესისა და დააფუძნა ეგრეთ წოდებული მარტვილთა ეკლესია, რომლისგანაც იყო ხოთაშორის არიოზი, როგორც ჩვენ ადრეც აღნიშნავდით. ნიკეის კრებაზე იყო მცდელობა სქიზმის აღმოფხვრისა და არიოზიც ამ კრებაზე იმ პირთა შორის აღმოჩნდა, რომელიც მგზნებარედ იცავდა მელეტი ლიკოპოლელის სქიზმას. პეტრე ალექსანდრიელის ეპარქიის მიტაცება, რა თქმა უნდა, მხოლოდ დროებითი იყო. მარტვილურმა ხვედრმა ეს უაღრესად ღირსეული მოღვაწე კიდევ უფრო აღამაღლა თავის საეპარქიოში, თავის მრევლში და მისი წარუხოცელი ღვაწლი დღემდე ალექსანდრიის ეკლესიაში და ზოგადად მართლმადებლურ ეკლესიაში, რა თქმა უნდა, ბრწყინავს სხვა მოღვაწეებთან ერთად. მაგრამ ეს არაა მხოლოდ საქმითი ღვაწლი პეტრე ალექსანდრიელისა, იგი ცნობილი იყო როგორც დიდი ღვთისმეტყველი, დიდი მოღვაწე, საეკლესიო ავტორი, თუმცა სამწუხაროდ მისი შრომების აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენამდე არ მოღწეულა, მხოლოდ რაღაც უმნიშვნელო ფრაგმენტებია ცნობილი, თუმცა ეს შრომები სათაურების მიხედვითაც და იმ ზოგადი ცნობების მიხედვითაც, რაც ამ ნაშრომების ხასიათს გამოკვეთს ჩვენ წინაშე, აი ამ კუთხითაც კი მის, როგორც მოძღვრის
განსაკუთრებულ სიმაღლეს სრულიად ცხადად წარმოაჩენს. როგორც ჩანს, პეტრე ალექსანდრიელის ბიზნად ჰქონდა დასახული კონკრეტულად ორიგენისტული ცნობილებების სათითაოდ ძირფესვიანად აღმოფხვრა, იმიტომ რომ თითქმის ყველა ორიგენისტულ ცნობილებაზე მას ცალკე შრომა ჰქონდა დაწერილი. შეიძლება და ყურადღება მიგვექცია იმ ფაქტზე, რომ ევსები კესარიელი დუმილით უვლის გვერდს პეტრეს წერილობით მოღვაწეობას, უეჭველად იმის გამო, რომ პეტრე ალექსანდრიელი გახლდათ, როგორც თქვით, ანტიორიგენისტი. და თუ ორიგენისტების ნაწერებიც განადგურდა, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ, მეორე მხრივ ანტიორიგენისტის პეტრე ალექსანდრიელის ნაწერების განადგურება ძნელად ასახსნელია დღეისათვის, მაგრამ ფაქტი ასეთი გახლავთ და რაც ცნობები გვაქვს, ჩვენ იმას მიმოვიხილავთ. კვლავ შეგახსენებთ, რომ თითქმის მისი ყველა შრომა კონკრეტული ორიგენისტული ცნობილების წინააღმდეგაა მიმართული. მათგან პირველი, რომელსაც ეწოდება ღმრთეების შესახებ, ხსენებული გახლავთ ეფესოს 431 წლის მესამე მსოფლიო კრების აქტებში, სადაც დაცულია სამი ფრაგმენტი წმინდა პეტრე ალექსანდრიელის აღნიშნული ნაშრომიდან და ამ ციტატების, ამ მონაკვეთების მიხედვით აშკარა ხდება, რომ პეტრე ალექსანდრიელის თხზულება მიზნად ისახავდა იმ სუბორდინატიანიზმის აღმოფხვრასა და უარყოფას, რაც ორიგენესგან ინერგებოდა და რითაც ძეღმერთი თითქოს და უფრო კნინობითი წარმოჩნდებოდა მამაღმერთთან შედარებით. ამიტომ აღნიშნულ ძეგლში პეტრე ალექსანდრიელი ძისა და მამის თანასწორობას, ერთარსობას, თუმცა ის ამ ტერმინს არ იყენებს, რა თქმა უნდა, ასაბუთებს და ასაბუთებს, რომ ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთია. მისი სიტყვები მართლმადებლური აბსოლუტური უცდომელობით ახსილი სიტყვები ციტირებული მესამე მსოფლიო კრებაზე ამგვარი გახლავთ: სიტყვა გახდა ხორცი და იგი იპოვა კაცთა მსგავსი, ესე იგი წარმოჩნდა კაცთა მსგავსი, არანაირად არ დაუტოვებია რა მას თავისი ღმრთეება. ეს გამონათქვამი ჩვენ მოგვიანებით იმდენად ხშირად ხვდება, რომ შესესხორცებული გვაქვს, მაგრამ პეტრე ალექსანდრიელის დროისთვის ასეთი ზედმიწევნითობით განკაცების საიდუმლოს ახსნა განმარტება, ესაა უდიდესი მიღწევა, რომ განკაცებული სიტყვა, ესაა ბუნებითი ღმერთი და განკაცდა და მიიღო რა ადამიანობა მას, რომ არ დაუტოვებია თავისი ღმრთეება. აი, ეს შეგვიძლია ვთქვათ ამ დოგმატური თხზულების შესახებ. ანალოგიური მიზანდასახულობისა და ხასიათის ნაშრომი უნდა ყოფილიყო მისი მეორე ნაწარმოებით სახელწოდებით „ჩვენი მაცხოვრის მოვლინების შესახებ“, რომლისგანაც ციტირება მოცემულია მეექვსე საუკუნის ერთ-ერთი ცნობილი თეოლოგის ლეონტი ბიზანტიელის მიერ. და ამ ციტატაში მკვეთრად არის ხაზგასმა მოცემული მაცხოვრის იესო ქრისტეს ორბუნებოვნების შესახებ. კერძოდ ციტატა ამგვარი გახლავთ: „ეს საქმენი და მათი მსგავსნი და ყოველი ნიშანი ცხადად წარმოაჩენს და აგრეთვე სასწაულებით ადასტურებს, რომ ეს არის“, ესე იგი გულისხმობა იესო ქრისტე, „იგი არის ღმერთი ადამიან ქმნილი. ამრიგად ორი საქმე არის ნაჩვენები: იგი იყო ღმერთი ბუნებით, იგი იყო ადამიანი ბუნებით“. ესეც ერთ-ერთი დიდი დოგმატური მიღწევა გახლავთ შინაარსობრივადაც, ტერმინოლოგიური კუთხითაც წმინდა პეტრე ალექსანდრიელისა. ზოგი მკვლევარი მიიჩნევს, რომ ეს შრომა სახელწოდებით „ჩვენი მაცხოვრის მოსვლის შესახებ“ შესაძლოა არც ყოფილიყო დამოუკიდებელი ნაშრომი, არამედ იმავე პირველი ნაშრომის სახელწოდებით „ღმრთეების შესახებ“ ნაწილად შეიძლებოდა ჩაგვეთვალა. თუმცა ახლა ამას სამსაგიც, რა თქმა უნდა, არავითარი პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. მესამე ძეგლად, მესამე დოგმატურ ძეგლად შეგვიძლია დავასახელოთ პეტრე ალექსანდრიელის შრომა სახელწოდებით „სულის შესახებ“, პერი ფსიხეს, რასაც იგივე ლეონტი ბიზანტიელი იხსენიებს და რისგანაც ციტატა მოაქვს მას თავის შრომაში „მონოფიზიტების წინააღმდეგ“. კერძოდ, ორი ციტატაა მოტანილი პეტრე ალექსანდრიელის ამ ნაშრომის პირველი წიგნიდან, სადაც მკვეთრი დაპირისპირება სახეზე ორიგენისტულ ცრუმოძღვრებასთან სულთა წინასწარ არსებობის და მათი სხეულში დატყვევებულობის შესახებ, წინარე ცოდვის შესაბამისად. ალბათ ახსოვს მენელებს, რომ ორიგენისტული ცდომილება სწორედ ეს გახლდათ, რომ თითქოს ჯეღმერთმა შექმნა მხოლოდ სულები ყოველგვარი სხეულებრიობის გარეშე, მაგრამ მათში შესწოდეს მეტნაკლებად და ყველა მათგანმა მიიღო სხეულებრიობა, ოღონდ ცოდვების შესაბამისად ზოგმა უფრო დაზიანებული, ზოგმა ნაკლებად დაზიანებული სხეულებრიობა. ეს იყო ორიგენისტული ცრუსწავლება. აი, ამ ცრუსწავლებას განაქიქებს ამ შემთხვევაში აღნიშნულ ნაშრომში პეტრე ალექსანდრიელი
და იგი აცხადებს, რომ მოძღურება სულთა წინასწარ არსებობის შესახებ მომდინარეობს ბერძენთა ფილოსოფიისგან და რომ იგი, ესე იგი, ეს მოძღურება უცხოა მათთვის, რომლებსაც ნებავთ იცხოვრონ მოშიშებით ქრისტეში. ასე იგი, ეს პრეეგზისტენციის შესახებ მოძღვრება თუ როგორი უცხოა ეკლესიისათვის, აი ამ სიტყვებში ეს ცხადად ჩანს. აქედან გამომდინარე ცხადია, რომ პეტრე დაწერილი ჰქონდა შრომა აღნიშნულ საგიძზე. ეს შრომა ყოველ შემთხვევაში ორ წიგნს მაინც შეიცავდა და როგორც აღნიშნეთ, იგი უარყოფდა ერთ-ერთ ფუნდამენტურ დებულებას ორიგენისტული ცრუ სწავლებითი სისტემისა. ასევე ორიგენისტულ მოძღვრებას ეწინააღმდეგებოდა პეტრეს მეოთხე შრომა სახელწოდებით „აღდგომის შესახებ“, რომლის ექვსი ფრაგმენტია სირიულად შემონახული და ეს ნაშრომი კონკრეტულად განაქიქებდა ორიგენისტულ ცრუსწავლებას აღდგომასთან დაკავშირებით. კერძოდ, ამ ნაშრომში ხაზი იყო გასმული ავტორისგან, პეტრე ალექსანდრიელისგან, ჩვენი ამჟამინდელი სხეულისა და სამომავლო სხეულის იდენტურობის, ანუ იგივეობის შესახებ, რომ ჩვენ კვლავაც ამავე სხეულებით აღდგებით, თუმცა ეს სხეულები იქნებიან გარდაქმნილნი, გაუკვდავებულნი. მაშინ როცა ორიგენე თვლიდა, რომ სხვა არის ჩვენი ამჟამინდელი სხეული და სხვა სხეულს შევიმოსავთ აღდგომის ჯამს, აი ამ ორგვარობას, ორობას სხეულებისას, რომ თითქოს ახალი სხეული, ბუნებით ახალი სხეული შემოვადე, ძველი სხეული მთლიანად გაქრება, აი ეს იყო ორიგენესგან ნაკადაგები, ასე ვთქვათ, რჯულდებული, რასაც ცალკე ნაშრომის სახით უარყოფს წმინდა პეტრე ალექსანდრიელი. მეხუთე შრომა, რაც ვიცით მისი, ეს გახლავთ, თხზულება სახელწოდებით „სინანულის შესახებ“, რომლის გარკვეული ნაწილი შეიცავს აღსარებითი ხასიათის სწავლებებს პენიტენციალური ხაზით ეკლესიის ისტორიისთვის მნიშვნელოვანთ. ეს შრომაც სამწუხაროდ მთლიანად დაკარგულია, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი შეიძლება ყოფილიყო როგორც სააღდგომო, ანუ პასკალური ეპისტოლე, აი ამ სახის ძეგლი, ამ ჟანრის ძეგლი. მცირე ფრაგმენტები ამ ძეგლისა შესწავლილია, გამოქვეყნებულია, ცნობილია სირიულ ენაზე და როგორც მკვლევართაგან მითითებულია, ისინი კვლავაც შესწავლას მოითხოვენ და საჭიროებენ. საყურადღებო ძეგლი იყო პეტრე ალექსანდრიელისა თხზულება სახელწოდებით „აღდგომის შესახებ“, პასხას შესახებ, რომლის არსებობაც ჩვენ ვიცით ერთი ფრაგმენტიდან გამომდინარე, რაც დაცული გახლავთ მე-6-მე-7 საუკუნეების, უფრო კი მე-7 საუკუნის ძეგლში ალექსანდრიული ქრონიკა. აი ამ ძეგლის ფრაგმენტიდან გამომდინარე ვიღებთ ინფორმაციას, რომ პეტრე ალექსანდრიელს გამოუქვეყნებია ნაშრომი სახელწოდებით „აღდგომის შესახებ“, რომელიც მიუძღვნია ვინმე ტრიკენიუსისადმი, ან ტრიცენიუსისადმი, თუ ლათინურ კს ცდ წავიკითხავთ. საფიქრებელია, რომ ეს ნაშრომი ყოფილიყო ასევე წინარეს მსგავსად პასკალური, ანუ სააღდგომო ეპისტოლე ეგვიპტის ეპისკოპოსებისადმი გაგზავნილნი. ზოგ ხელნაწერში, რომლებიც შეიცავენ თხზულებას სინანულის შესახებ, არის თანდართული მე-14 კანონი, რასაც ეწოდება „ნაშრომიდან აღდგომის შესახებ“, იმავე ავტორისა. და მიიჩნევა, რომ აქ სწორედ წმინდა პეტრე ალექსანდრიელის ხსენებული ძეგლი იგულისხმება. საგულისხმო თხზულება გახლავთ პეტრე ალექსანდრიელისა ეპისტოლე, ეპისტოლარული ხასიათის ძეგლი, წერილი ალექსანდრიელთა მიმართ მელეტის შესახებ. აქ იგულისხმება ის მელეტი, რომელსაც ჩვენ ერთ-ერთი უადრესი და გავრცელებული და გაცილებით ზიანის მომტანი სქიზმის ავტორად მივიჩნევთ, ვიდრე რომელიმე უფრო ადრინდელი მოღვაწისას. მელეტი ლიკოპოლელზე ვსაუბრობთ. მის წინააღმდეგ და მის შესახებ ალექსანდრიელებს ეპისტოლე გაუგზავნა წმინდა პეტრემ. ეს მცირე მოცულობის წერილი გახლავთ, რომელშიც პეტრე საქმის კურსში აყენებს თავისი დიოცეზის, თავისი ეპარქიის მრევლს მელეტის თაობაზე, მელეტი ლიკოპოლელისა და მისგან მომავალი საფთხის თაობაზე. როგორ ჩანს, ეს წერილი მან შეადგინა და დაწერა დევნულების დაწყებიდან ახლო ხანებში და მკვლევართა ერთსულოვანი აზრით ამ ეპისტოლეს დიდი მნიშვნელობა აქვს მელეტიანელთა სქიზმის შესწავლის თვალსაზრისით. ჩვენ ერთი რამ შეგვიძლია აღვნიშნოთ, რომ ამ ეპისტოლეს ოთხი ავტორი ყავს, ოთხი ავტორი აწერს ხელს. ესენი გახლავთ ეპისკოპოსები ევსუქი, პახუმი, თეოდორე და ფილეა. ცნობილია აგრეთვე წერილი სამი ეპისკოპოსისა და მარტვილისა, რაც
წმინდა პეტრე ალექსანდრიელის ეს ეპისტოლე ახსენებს სამი ეპისკოპოსისა და მარტვილის წერილს. Am Epistolis pro dazustebit 4 autori qaws, esa Evsuki, Pakhumi, Theodore da Philia. Es serili mimartuli iqo Meletisadmi da mqatsrad da mzaprad aprotestebda im kheldasxmebs, rats Meletis mat sakutar eklesiebshi sheusrulebia. Es dokumentis moghzeuli gakhlavt aseve Meletianeltas skizmistvis didi mishloba aqs aghnishnul epistolesat. Nu davzent rom misi teksti imave dros aghmushta ra drosats tsinamorbedi epistole sagutvi tsvinda Petri Aleksandrilsa orive madgani datsuli gakhlavt tsvel khelnatserchi da aretgis aris publitsirebuli shesavlili mklevarta mier. Petri Aleksandriltan dagavshiebit chven sheileboda mogvekhmo მარტვილოლოგიური ხასიათის და ჰაგიოგრაფიული ხასიათის ძეგლი სახელწოდებით წმინდა პეტრე ალექსანდრიელის მარტვილობის საქმენი, რაც ჩვენამდე მოღწეულია ბერძნულად, ლათინურად, სირიულად და კოპტურად. თუმცა მიჩნეულია, რომ ეს აღწერილობა, ეს მარტვილური თხრობა გაცილებით გვიანდელია და უშუალოდ თვითხილველისგან დაწერილი არ უნდა იყოს. ამით დავასრულებთ ჩვენ ამჯერად მესამე საუკუნის შუა წლებისა და მეორე ნახევრის მოღვაწეთა კრებსით განხილვას. ეს მეორე ნაწილი გახლავთ, პირველი წინაშეხვედრაზე იყო და კვლავ რამდენიმე აღსანიშნი ამ ეპოქის ავტორის შესახებ რა ცნობებიც მოგვეპოვება, ყოველივე ამას უკვე შემდეგ შეხვედრაზე წარმოადგენთ.